პლასტიკური ქირურგია საქართველოში სულ უფრო და უფრო პოპულარული ხდება. ფინანსური კრიზისის მიუხედავად ქართველი ქალების უმეტესობა უშურველად აგროვებს ფულს სხეულის ამა თუ იმ ნაწილის ფორმის შესაცვლელად. პლასტიკურ ქირურგიაზე უარს არც ცნობილი ქართველები ამბობენ. Тако გაჩეჩილაძესაც არ უყარს იმაზე საუბარი, რომ პლასტიკური ექიმები მის გარეგნობაშიც ჩაერივნენ, მაგრამ ძველსა და ახალ ფოტოებზე მისი ტუჩების ზომაში ისეთი განსხვავება ჩანდა, ბოლოს აღიარა, რომ ამაში პლასტიკური ოპერაცია დაეხმარა. თუმცა მოგვიანებით აღნიშნა, რომ არ მოეწონა და ძველი ტუჩების დაბრუნება სურს. მიუხედავად ამისა, თაკოს ძველსა და ახალ გარეგნობას შორის ფოტოების მიხედვით თუ იმსჯელებთ, საკმაოდ დიდი სხვაობაა. გარდა ტუჩისა, მას ცხვირის ოპერაციაც აქვს გაკეთებული. Нина Цкриалашвили ერთ-ერთი პირველია, ვინც საკუთარ პლასტიკურ ოპერაციებზე ხმამაღლა ალაპარაკდა. ნინას ცხვირის ოპერაციასთან ერთად დაპატარავებული აქვს თვალის ბალიშები და შეცვლილი აქვს ტუჩების ფორმა. მომღერალი თავდაპირველად ნანობდა კიდეც ცხვირის ოპერაცია რომ გაიკეთა, თუმცა პლასტიკური ქირურგიის და ბოტოქსის წინააღმდეგი არ არის. მიიჩნევს, რომ საჭიროების შემთხვევაში გარეგნობის კორექცია აუცილებელიცაა. Нинам რამდენიმე თვის წინ საჯდომის ოპერაციას გაიკეთა. Როგორც ერთ-ერთ გადაცემაში აღნიშნა, ეს ოპერაცია მისთვის განსაკუთრებით რთული იყო. Რუსული ესტრადის ქართულ მომღერალს ქეთა თოფურიას ორჯერ აქვს ცხვირის ოპერაცია გაკეთებული, რადგან პირველი ოპერაციის შემდეგ მას ცხვირის წვერი დაეწია. რუსული პრესა წლების წინ იმის შესახებაც ალაპარაკდა, რომ ქეთამ კერდის ოპერაციაც გაიკეთა, მაგრამ ის ამას უარყოფს. Нанука გოგიჩაიშვილი საქართველოში ერთ-ერთ ყველაზე ლამაზ მოდელად ითვლება. განსაკუთრებულ ყურადღებას მისი ფეხები იქცევს. უდავოა, რომ მოდელს ულამაზესი ტანი აქვს. რამდენიმე წლის წინ გავრცელდა ინფორმაცია, თითქოს ნანუკამ ამერიკაში რამდენიმე პლასტიკური ოპერაცია გაიკეთა, რასაც მოდელი უარყოფს. მისი თქმით, მას მხოლოდ ცხვირის ოპერაცია აქვს გაკეთებული, რაც მის ძველ და ახალ ფოტოებზეც ადვილად შესამჩნევია. ქართველი სექს სიმბოლო შორენა ბეგაშვილი საქართველოში ერთ-ერთ ულამაზეს ქალად ითვლება. ამბობენ, რომ მას უამრავი პლასტიკური ოპერაცია აქვს გაკეთებული, კერძოდ საჯდომზე და სახეზე, თუმცა თავად ამ ყველაფერს უარყოფს.